გიორგი ლოლაძე, რეალ პოლიტიკას ანალიტიკოსია ჩვენი სტუმარი. გიორგი გამარჯობა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ უკრაინით. ჩვენს გარშემო, ჩვენს რეგიონში ორი დიდი და მნიშვნელოვანი პროცესი მიმდინარეობს. ერთი მხრივ უკრაინა შეჭრილი რუსეთის ტერიტორიაზე, ტერიტორიის სიღრმეში და იქ სიტუაცია შეიცვალა და განსხვავდება სრულად იმის გარდა, რაც ერთი თვის წინ იყო და მეორე მხრივ დაძაბულობა ჩვენს ახლო სამხრეთში, ხო, როდესაც იგეგმება ყოველთვის იმუქრება ირანი რაღაც ტიპის სამხედრო ოპერაციების დაწყებით. მოდი დავიწყოთ უკრაინა-რუსეთის ამბით. რა მდგომარეობა ახლა იქ და როგორ ხედავთ ამ ამბის პოლიტიკურ მნიშვნელობას, რაც მოყვება უბრალოდ უკრაინის მხრიდან რუსეთის ტერიტორიის სიღრმეში შეჭრას. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ირაკლი. Ну, პირველ რიგში უნდა დავიწყოთ ეს ერთგვარი ისტორიული მოვლენა, იმიტომ რომ ახშირი შემთხვევები, როდესაც რუსეთის ტერიტორიაზე უცხო ქვეყნის არმია შეიჭრება და ამ ტიპის წარმატებას აღწევს, ესე სწრაფად ჩვენ დავინახეთ, რამდენად ნელი და მოუქნელი იყო რუსეთის რეაქცია ამ შეტევაზე. დავინახეთ ის, რომ რუსეთის არმიის რეზერვების მობილიზება სწრაფად ვერ მოხერხდა, იყო მოულოდნელობის ეფექტიც და რა თქმა უნდა, ამ მოულოდნელობას იწვევდა რა, რომ დონეცკის ფრონტზე რუსეთის არმიას ბოლო თვეებში აქვს საკმაოდ ავიტყოდი სერიოზული წარმატება, აქვს ნელი წინსვლა. ეს ამას განაპირობებს ის, რომ რუსეთის არტილერია აღემატება უკრაინის არტილერიას პირველ რიგში ჭურვების რაოდენობის, მაინც აქვს რუსეთს აავიაციო უპირატესობა, მათ შორის ამას იწვევს ის პლანირებადი ბომბები, რომელსაც ვერაფერი მოუხერხეს უკრაინელებმა და დასთავალია რუსეთს აქვს რაოდენობრივი უპირატესობა, რაც იწვევს ამ ბოლო თვეების წარმატებას უკრაინის სამხრეთსა და უკრაინის აღმოსავლეთში, განსაკუთრებით დონეცკის ფრონტზე. თუმცა ჩვენ დავინახეთ, რომ რუსეთის უკრაინის გენერალურმა შტაბმა მიიღო მოულოდნელი გადაწყვეტილება ყველასთვის და გადაწყვიტა სუმის ოლქიდან კურსკის ოლქზე შეტევა რუსეთის ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ამათ ჰქონდათ სადაზვერო მონაცემები, ეს ოლქი არ იყო ისე კარგად დაცული და იქ იყო საშუალება ამ წარმატების მიღწევის, მაგრამ ამ მოულოდნელობას განაპირობებს ის, რომ უკრაინას ბევრისთვის მოულოდნელად აღმოაჩნდა სტრატეგიული რეზერვები შეიარაღებული ძალების, რომელსაც ის აქამდე არ იყენებდა იმ მიმართულებებზე, სადაც ძალიან ძიმე ვითარება აქვს უკრაინას დღეს, აი გუშინაც დონეცკის ოლქის ერთ-ერთი დასახლებაში სამოქალაქო მოსახლეობის ევაკუაცია გამოცხადდა და იმიტომ რომ უკვე იმდენად მიუახლოვდა რუსეთის არმია იმ დასახლებას, რომ არის მოლოდინო შეიძლება დაიკარგოს. თუმცა ამ კურსკის შეტევამ ძალიან ბევრი რაღაც შეცვალა. პირველ რიგში შეცვალა მენტალური, ფსიქოლოგიური მდგომარეობა, როგორც უკრაინის შიგნით, ასევე დასავლეთში, რაც მთავარია, იმიტომ რომ უკვე დიდი ძოგავიდა ომის დაწყებიდან იზრდება ნიჰილიზმი, მათ შორის ჩვენ დავინახეთ ევროპაშიც და ამერიკაშიც იზოლაციონისტი პოლიტიკოსების წარმატებები, რომლებიც საუბრობენ რაღაცა ტიპის მოლაპარაკებებზე პუტინთან, თუმცა კონკრეტული გეგმა მათ არ გააჩნიათ. ამის საუკეთესო მაგალითია ჯეიდი ვენსი, ტრამპის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი, რომელიც პირდაპირ მოუწოდებდა უკრაინას, რომ დაეთმოთ რეგიონები და ასევე ამბობდა, რომ ნატოზე შესვლაზე, ნატოში შესვლაზე უნდა ეთქვა უკრაინას უარი. და ამათ ფონზე საერთაშორისო განწყობისთვის და მათ შორის შიდა საზოგადოებრივი განწყობისთვის იმ ქვეყნებში ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ტიპის ცვლილება, იმიტომ ამ საზოგადოებებმა დაინახეს, რომ წარმატება შესაძლებელია, რუსეთი დაუმარცხებელი არ არის და ხედავთ ჩვენ, რომ რუსეთი ახლა კონჩეტევას კი არ ცდილობს კურსკის ოლქის დარჩენილ არაოკუპირებულ უკრაინის მიერ არაოკუპირებულ ნაწილებში საფორტიფიკაციო ნაგებობების შენობა და გამაგრება დაიწყეს, მათ შორის იქ ძალიან მნიშვნელოვანი ატომური ელექტროსადგური მდებარეობს, რომელზეც ახლა მისი გაფართოება მიმდინარეობდა და კიდე ახალი ბლოკების მშენებლობა და გუშინ ჩასულიყო კირიენკო და იქ ადგილზე კირიენკო არის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანი კრემლში და პუტინის მარჯვენა ხელი შეგვიძლია ვთქვათ და ამ ტიპის მოცემულობა გვაქვს დღეს. ეხლა აქ მთავარი შეკითხვა რა არის? ღირდა თუ არა უკრაინის მიერ ამ რეზერვების შეტევით ოპერაციაზე დახარჯვა, როდესაც დონეცკში ისევ ესეთი მძიმე ვითარება. ამაზე პასუხის გასაგებად საკმაოდ დრო დაუჭირდება. ამაზე პასუხს გავიგებთ მაშინ, როდესაც ვნახავთ საბოლოო დაშედეგით დასრულდება ერთი კურსკის ოპერაცია და მეორე რამდენად მოახერხებს დონეცკის ოლქის უკრაინის მიერ კონტროლირებული ნაწილის ეფექტურად დაცვას უკრაინა იმ ძალებით, რომელიც მას გააჩნია ამ ეტაპზე იმ რეგიონში.
მოკლედ ცარის კონამიჯი იყო. ძალიან ცარის კონამიჯი იყო, ამას ყველა ანალიტიკოსი აცხადებს, თუმცა ამბობს კარში არ გამოდის. თამამებიჯის კარში არ გამოდის განსაკუთრებით ომში, რომელიც გახდა რესურსების და ასე ვთქვათ, მთლიან ადამიანური და შეიარაღების რესურსების ომი გახდა ეს. მათ შორის ეს რესურსების ფაქტორმა უკვე გადააჭარბა ტექნოლოგიური უპირატესობის ფაქტორსაც, იმიტომ რომ ეს არის გრძელი დამღლელი ომი, რომელიც წლების განმავლობაში გრძელდება და ალბათ კიდე დიდხანს გაგრძელდება. აი კურსკის ამბებიც ასევე აჩენს იმას, თუ რამდენად რთულია ტერიტორიების სამხედრო გზით დეოკუპაცია და მტრისგან გათავისუფლება, ხო? აი უკრაინელებს ხშირად საყვედურობენ იმაში, რომ აი კონცენტრება რამდენად წარუმატებელი არ მოხდა აქამდე. და აგერ რუსები ჯერ კიდევ 10 დღის წინ დაკავებული ტერიტორიის გათავისუფლებას იმ ეფექტურობით ვერ ახერხებენ. ძალიან რთულია სანგარში ჩამჯდარი თავდაცვაზე მყოფი ჯარის უკან დახევა, ხო? და იქ დიდი მსხვერპლია როგორც წესი საჭირო. ასთავალია რუსეთს არ გადმოურსოლია ჯერ ყველაზე ბრძოლის უნარიანი და ეფექტური ნაწილები დონეცკის ფრონტიდან კურსკის ნაწილში. როგორც ანალიტიკოსები წერენ, რუსეთი ახლა ცდილობს ახლახანს მობილიზებული წვავამდელების გაგზავნას ეკა რუსეთში და ასევე შედარებით ნაკლებად მომზადებული ნაწილების მოხსნას დონეცკის ფრონტიდან, რათა დონეცკში შეტევის ხარესხი არ დაუარდეთ. მაგრამ უკრაინის მიზანი სწორედ ისაა, ეს კურსკის შეტევა იმდენად წარმატებული უნდა იყოს, რომ საბოლოოდ დონეცკის ფრონტზე რუსეთმა სერიოზული ნაწილები მოხსნას და ამით დონეცკის ფრონტმაც ამოისუნთქოს და ასევე რუსეთის ტერიტორიაზე ეს ცესხლი დაარჩეს და ეს დესტაბილიზაცია და ის რაც პუტინის რეჟიმისთვისაც საფრთხეა, ეს არ უნდა დავაკლინოთ ეს ამბავი. ჩვენ ნახეთ, ახლა ჩვენ კომიკურად უყურებთ იმ მიმართვებს კურსკის ადგილობრივი მოსახლეობა და პუტინის დახმარებისთვის მიმართავს, მაგრამ თუ პუტინი ამ მიმართვებს შესაბამისად ვერ უპასუხებს თავის ქმედებებით, ამას თავისი ეფექტი ექნება, რა თქმა უნდა, საზოგადოებაზე. მიუხედავად იმისა, რომ მედია კონტროლირებულია, ეს არნიშნავს, რომ ეს მიმართვები და ეს განცხადებები საზოგადოებამდე არ მიდის. უნდა კითხოთ აუცილებლად იმ პროცესებთან დაკავშირებით, რაც მიმდინარეობს ჩვენს ახლო სამხრეთში. ისრაელი კვლავ თავის სპეცოპერაციაში არის ღაზას წინააღმდეგ, ნუ და ეს დიდხანს გრძელდება, ხო, უკვე. და სტრატეგიული ამოცანები რას ნიშნავს? რა არის ისრაელის სტრატეგიული ამოცანა აქ? ბევრისთვის გაურკვეველია. აი თქვენ დაკვირვით რა არის აქ ისრაელის სტრატეგიული ამოცანა, ამაზე როგორ საუბრობთ და ასევე რამდენად რეალურია ის მუქარა, რასაც ჩვენ ვისმენთ აიათოლების რეჟიმისგან, როდესაც ისინი მუქრებიან ისრაელზე თავდასხმით. რამდენად აქვთ მათ ამის გაკეთების თავი? სხვა რამე რომ ამბობთ. კი ბატონო, ნუ დავიწყოთ იმით, რომ ისრაელს აქვს რამდენიმე სტრატეგიული მიზანი ამ ომში. პირველი არის 7 ოქტომბრის ტერორისტული აქტის ავტორების დასჯა, მათ შორის თავადი ლიდერების. მეორე ამაზე მნიშვნელოვანი არის ტყვეების და მძევლების გათავისუფლება და მძევლების გათავისუფლება სამხედრო გზით ძალიან რთულია, ეს ამ თვეებმა უკვე დაადასტურა, მხოლოდ ერთი შემთხვევა იყო, როდესაც სპეცოპერაციით 4 მძევალი დაიხსნეს, მაგრამ ამის ყველაზე მარტივი გზა არის გაცვლა. და მესამე არის ჰამასის სამხედრო შესაძლებლობების ხვივის იმდენად დასუსტება და ღაზაში ისეთი წესრიგის შექმნა, რომ ერთის მხრივ ჰამას სამხედრო შესაძლებლობები არ ჰქონდეს და მეორის მხრივ ომის შემდეგ ღაზას ხელისუფლებაში ჰამასი არ იყოს. ესაა ისრაელის სამი სტრატეგიული მიზანი. ეხლა ამათგან ყველაზე რეალისტური არის, რა თქმა უნდა, ლიდერების დასჯა და ამას ხედავთ უკვე, რომ პრინციპში ჰამასის სამხედრო თუ პოლიტიკური ელიტიდან, ნუ პოლიტიკური ლიდერების ყველა უფრო რთულია, იმიტომ რომ ისრაელს არ უნდა კატარში ან თურქეთში მათი ლიკვიდაცია მოახდინოს, იმიტომ კატარი შვამავალი ქვეყანაა მოლაპარაკებებში და მათ ტერიტორიაზე ჰამასის ლიდერის ყველა საერთოდ პერსპექტივას გააქვს ძალების გაცვლაზე და გათავისუფლებას მოლაპარაკებებს. ამიტომ როგორ ნახეთ, ხო, ჰანიე თეირანში მოკლეს. სამხედრო ლიდერებსაც შეხება, მოკლეს მუჰამედ დეიფი, რომელიც იყო ლეგენდა, 7 ჯერ სცადეს მისი მოკვლა და ვერ ახერხებდნენ და ასევე მარვან ისა მესამე პირი იყო სამხედრო თვალსაზრისით ჰამასში და კიდე ალ-არური, რომელიც ლიბანში მოკლეს, რომელიც იყო ჰამასის ლიდერი დასავლეთ სანაპიროზე, მოკლედ ამ სამხედრო ელიტის დასჯა მიმდინარეობს. მეორე არის ჰამასის ბატალიონების განაწილია დღეს განადგურებული თუ ასე ვთქვათ საბრძოლო თვალსაზრისით არაეფექტური, ხო? შეიძლება ითქვა ისრაელმაც 14000 მებრძოლია მოკლული ჰამასის, ამას ბევრი ეჭქვეშ აყენებს, მაგრამ თვითონ ფაქტი ის, რომ დღეს მასშტაბური ბრძოლები ღაზას სექტორში არ მიმდინარეობს,
და ბრძოლები ისრაელის ტაქტიკა ეხა ეს რომ რაღაც დასახლებიდან გამოვლენ ელოდებიან როდის დაიკავებს ჰამასი იმ რაღაც ძირითად სტრატეგიულ ადგილებს იმ ქალაქში და მე თავიდან შედიან რომ რაღაც შეკრება და კონცენტრაცია მოხდეს ჰამასის მებრძოლებს თო ესე ფრონტალური ბრძოლები საერთოდ აღარ არის უკვე ღაზას სექტორში რაც იმაზე მიანიშნებს რომ სამხედრო თვალსაზრისით ჰამასი სულიად გამოფიტულია თან უნდა გავიხსენოთ რომ მას შემდეგ რაც რაფა დაიკავა ისრაელმა სამხრეთიდან საერთოდ ეგვიპტის მხრიდან რაღაც კონტრაბანდული იარაღის შემოსვლის საშუალება და ასე შემდეგ მთლიანად გაქრა უკვე სრული ბლოკადა ყველანაირი სახმელეთო საჰაერო საზღვაო რა თქმა უნდა. ხო, ესაა გაცხადებული მიზნები. ეხლა მიმდინარეობს მოლაპარაკებები მძევლების გაცვლაზე. ისრაელის ტაქტიკა და ჩემი სწორია ეს ტაქტიკა რაც არის, არის რომ თუ გვინდა რომ მძევლები დავიბრუნოთ, სამხედრო ზეწოლა უნდა იყოს მაქსიმალური. იმიტომ ეს შეთანხმება მარტო მძევლების გაცვლას არ ეხება, ეს ცეცხლის შეწყვეტასაც გულისხმობს და ჰამასაც ჭირდება ცეცხლის შეწყვეტა, რომ ამოისუნთქოს და რაღაც ძო ქონდეს ეს უწევის. ანუ დიდია მისი ზიანი, ჰამასის ზიანი ამ პირობებში. ნუ ისრაელი 14000 მებრძოლია გარდაცვლილი, დაღუპული და 24 ბატალიონიდან 16 არის დისფუნქციური ჰამასის. თუმცა რაღაც არსებობს სხვა კვლევებიც, ვინც ამას ეჭქვეშ აყენებს, მაგრამ აქ ეს მნიშვნელოვანი არ არის ჩემი აზრით, იმიტომ ჰამასი აუცილებლად აღიდგენს ძალებს, თუ კი ხაზაში ის ხელისუფლებაში დარჩება. თეორი კითხვა აქ არის ის, რომ რა იქნება ომის შემდეგ ღაზაში, ვინ უნდა იყოს ღაზას ხელისუფლება? მე და იმ ხელისუფლებას ჰამასისგან ვინ დაიცავს? აქ ისრაელში არის იდეები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს უნდა იყოს საუდის არაბეთთან ურთიერთობების ნორმალიზაციის ნაწილი და იქ რაღაც საერთაშორისო კონტინგენტი უნდა ჩავედეს ამ ეტაპზე. მხოლოდ ერთმა ქვეყანამ ისიც არასაჯეროდ გამოთქვა სურვილი, რომ რაღაც სამშვიდობო კონტინგენტი გაზარდოს, ეს იყო არაბთა გაერთიანებული საამიროები, მხოლოდ არასაჯეროდ ისრაელთან საუბარში, თუმცა საუდის არაბეთსაც არის. მეორე კიდე კითხვა არის, რომ ეს არაბები ესე გამოდის, რომ არავის თავის ატკივება არ უნდა გაზას იქ ცხოვრები არაბების დაცვით, თუმცა სიტყვიერად ყველა ამბობს, რომ ეს მათი დიდი ტკივილია. მათი ტკივილია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის მეორე მხრივ მათთვის დიდი წინაღობა, იმიტომ რომ ყველას უნდა ეხა ისრაელთან ურთიერთობების ნორმალიზება, მე გულისხმობ ამ სუნიტულ არაბულ ქვეყნებს, რადგანაც ხედავენ ირანის გავლენა რამდენად იზრდება და მეორე მხრივ იმას ხედავენ, რომ ირანის წინააღმდეგ არავინ ისეთი ეფექტური არ არის, როგორც ისრაელია. და გადავალე ხა რასველით ირანისგან, ხო, ეს პასუხი ძალიან დაუგვიანდათ, იმიტომ ნუ იმ დღეს ველო ვერ გასცემდნენ პასუხს ხადი, იყო იმიტომ ამ დრონების და რაკეტების მობილიზებას და ასე შემდეგ დრო სჭირდება, მაგრამ მე იყო მოლოდინი, რომ 12 აგვისტოს მოხდებოდა თავდასხმა, ისრაელში იყო სერიოზული რელიგიური დღესასწაული, როდესაც აღნიშნავენ სოლომონის ტაძრის დანგრევის დღეს. ისრაელის ტრებს უყვარდხოდნენ დიდ რელიგიურ დღესასწაულებს. სწორედ ამიტომ ფიქრობდნენ ამასთან, ეს არის ესეთი სევდიანი ტრაგიკული დღეა, როდესაც და რელიგიური პირების რელიგიურად გრძნობები პირებისთვის წარმნიშვნელოვანი. თუმცა 12 აგვისტოს არაფერი არ მოხდა. მაგრამ ირანზე მეტად პასუხის გაცემის ვალდებულება და მუქარებსაც უფრო მეტად ჰეზბოლა ის, იმიტომ რეალურად ირანისთვის ეს ზიანი არ მიუყენებ, ეს ჰამასის ლიდერი მოკლეს, გასაგებია თეირანში მოკლეს და დიდი სიცხულია ეს ირანისთვის, რომ გუშაკთა კორპუსის შენობაში მოკლეს, მაგრამ ჰეზბოლა საერთოდ სამხედრო მეთაური მოუკლეს, რომელსაც ეძებდნენ წლების განმავლობაში, ხო, რომელიც 80-იან წლებში ჩართული იყო ამერიკელი სამხედროების აფეთქებაში. და ჰეზბოლა გუშინ გამოაქვეყნა ვიდეო, სადაც ასევე იმუქრება 4-წუთიანი ვიდეოა, სადაც ეს მიწისქვეშა გვირაბები ჩანს ეგ რაკეტები და ასე შემდეგ, მაგრამ ჰეზბოლასა და ისრაელს შორისაც გრძელდება ეს ფრონტალური დაპირისპირებების სასაზღვრო დაბომბვები, მაგრამ არ მიმდინარეობს რაღაც მასშტაბური ომი. მაგრამ აქ არის ერთი საკითხი კიდე. დღეს და ხვალ უნდა გამართოს კატარში მოლაპარაკებები მძევლების გასვლაზე. როგორც ამბობენ ჰამასის ახალი პოლიტიკური ლიდერი, რომელიც ასევე არის ღაზაში ჰამასის ლიდერი, იაჰია სინვარი, ვინც იყო ამ 7 ოქტომბრის სასტიკი ტერორისტული თავდასხმის ავტორი, ის თვლის, რომ მოვიდა ძო, რომ მოაწეროს ხელი ჰამასმა ძევრების გასვლაზე შეთანხმებას, მათ შორის დათანხმდეს იმასაც, რომ ეს მთავარი წინაღობა ამ შეთანხმებაზე იყო ის, რომ ჰამასი თხოვდა, რომ ისრაელმა უნდა დატოვოს ეგრეთ წოდებული ის კორიდორი, რომელიც შუაზე ყოფს ღაზას, ანუ სამხრეთ ღაზადან ჩრდილოეთში რო შეძლონ გადასვლა ტოვილებმა, მაგრამ მათ შორის რა თქმა უნდა ექნებიან ჰამასის მებრძოლებს და ისინი რომ არ შეამოწმონ და ზოგმა შეიძლება იარაღი გადაიტანოს და ეს სამხრეთო პრობლემა, იმიტომ როცა ბრძოლები განახლდება, მე თავიდან იქნება ასაღები ჩრდილოეთ ღაზას ქალაქები, მაგრამ
Israel amaze uko uvali tkva da rogoc amoben amazes tanakhma samkhedzo aparati Israel sulad zetsolas axtens Israelis khelisqvebaze moazeot khel nebismer shetnakhvebas chven mains daubundebet samkhedzo tvalsarasit da mains moaxtent gavlenas mains davikavobt imadgilebs asats davtmobt amito nakhot rogo dasuldeba es molaparakebebi da imedi vikoniot som mokhexteba ამ წევრების გათავისუფლება, ანუ საუბარი 12 კვირით ცეცხლის შეწყვეტაზე, 30-ამდე მძევალზე და აქეთ 500-დან 1000-ამდე პალესტინელი პატრიოტების გათავისუფლებას. მადლობა დიდი. გიორგი ლოლაძე, რეალ პოლიტიკას ანალიტიკოსი იყო ჩვენი სტუმარი. მიმოვიხილავდით ჩვენს ახლო რეგიონში მიმდინარე ამბებს.